მოგესალმებით BMG TV პირველზე წარმოგიდგენთ საქმის კურსს. მე ვარ ჟურნალისტი დავით ჯალაღონია, გვისმენთ ასევე პარტნიორი რადიოების თბილისის ციტრუსის და ჰერეთის ეთერში. კორონავირუსმა ბოლო ინფორმაციით 9 საათი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, მათი უმრავლესობა ჩინეთის მოქალაქეა. აღსანიშნავია, რომ BBC-ს ინფორმაციით მხოლოდ ერთ დღეში 97 ადამიანი გარდაიცვალა. დაავადებულთა რაოდენობამ კი 40,000 მიაღწია. ამ ფონზე ჩინეთის ელჩი საქართველოში ვირუსის მისი გავრცელების მასშტაბებისა და ოფიციალური პეკინის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ დღეს 15 საათზე თბილისში პრესკონფერენციას გამართავს. ცხადია, ელჩის განცხადებებს TV პირველის მაყურებელი და BMG-ს მკითხველიც გაეცნობა. აქვე გეტყვით, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საერთაშორისო ექსპერტთა ჯგუფი ჩინეთში მიემგზავრება, რათა კორონავირუსზე დამატებითი კვლევები ჩაატაროს. კორონავირუსის გავრცელების მასშტაბები საერთაშორისო მოგზაურების გადაწყვეტილებებზეც ახდენს გავლენას, მათ შორის საქართველოს მიმართულებით იანვარში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი 3%-ით შემცირდა და 314,079 მგზავრი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ კლება თბილისის აეროპორტის სტატისტიკამ განაპირობა, რადგან აქ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 16%-ით ნაკლები მგზავრი მიიღეს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებაში კი განმარტავენ, რომ ამის მიზეზი რუსეთის პრეზიდენტის საქართველოსთან გადაწყვეტილება ცალმხრივად შეჩერებული პირდაპირი ფრენების შესახებ და ასევე კორონავირუსის პრევენციის მიზნით ჩინეთთან საჰაერო მიმოსვლის შეწყვეტაა. რაც შეეხება საქართველოს სხვა აეროპორტებს, აქ ძირითადად დატვირთვა გაიზარდა, კერძოდ ქუთაისში 43%-ით, ბათუმში 38%-ით, მესტიის აეროპორტი 60%-ით მეტ მგზავრს მოემსახურა, ამბროლაურის აეროპორტში კი მგზავრთა რაოდენობა 18%-ით შემცირდა. ავიაციის თემით ვაგრძელებთ. Georgian Airways-ისგან ეკონომიკის მინისტრი მორიგი კრიტიკული განცხადების ადრესატია. ეროვნული ავიაკომპანიის პრეზიდენტმა თამაზ გაიაშვილმა ნათია თურნავას იმ კომენტარს უპასუხა, რომლის თანახმად Georgian Airways ეფექტური მენეჯმენტის პირობებში განვითარების პოტენციალი აქვს. გაიაშვილი BMG-სთან საუბრისას აცხადებს, რომ ეკონომიკის სამინისტროს მენეჯმენტი თავად არ უარგა და უკვე არაერთი წელია ავიაბაზარზე არაკონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. გაიაშვილის შეფასებით სახელმწიფო მათ არათუ ეხმარება, არამედ ძირავს. შეგახსენებთ, რომ ბოლო პერიოდში ეკონომიკის სამინისტროსა და Georgian Airways შორის ურთიერთობა ეროვნული ავიაკომპანიის დირექტორის რომან ბოკერიას იმ განცხადების შემდეგ დაიძაბა, რომლის მიხედვით Georgian Airways-მა შესაძლოა მთავრობისგან დაფინანსება მიიღოს, რაც თავის მხრივ ნათია თურნავამ არ დაადასტურა. ხელისუფლების პოლიტიკით უკმაყოფილოთა რიგებში ასევე ნავთობისა და გაზის მომპოვებელი კომპანია Frontera, რომელიც საქართველოს მთავრობას ბრალდებებით მიმართავს. კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ მათ სახელმწიფო ავიწროებს. აქვე Frontera საკუთარ ინვესტიციებზე ამახვილებს ყურადღებას და განმარტავს, რომ 1997 წლიდან დღემდე კომპანიამ საქართველოში 580 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განახორციელა. გარდა ამისა, Frontera-ში ირწმუნებიან, რომ გადასახადების სახით სახელმწიფომ რამდენიმე მილიონი დოლარი მიიღო. სახელმწიფოსთან გაფორმებული კონტრაქტის მიხედვით კი Frontera-მ 18 მილიონიან საინვესტიციო პროგრამას 20-ჯერ გადააჭარბა. როგორც იცით, ამ ამერიკულ კომპანიასა და საქართველოს მთავრობას შორის საარბიტრაჟო დავაც მიმდინარეობს. გარდა ამისა, Frontera ამერიკელი კონგრესმენის მარკუენ მალინის მიერ საქართველოს პრემიერ-მინისტრის სახელზე გაგზავნილ წერილშიც ფიგურირებს, როგორც ამერიკელი კომპანიის შევიწროების ერთ-ერთი მაგალითი. ახლა კი გავეცნოთ მცირე ამონარიც Frontera-ს დღევანდელი განცხადებიდან. 2013 წლიდან დაიწყო სახელმწიფოს მხრიდან კომპანიის შევიწროვება, რაც გამოიხატა სხვადასხვა სახის საოპერაციო ნებართვების გაუცემლობაში და ყოველგვარი საბაბის გარეშე ნავთობისა და გაზის მოპოვების ლიცენზიის გაუქმების არაერთ მცდელობაში. 2017 წელს სახელმწიფომ და საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ წამოიწყეს საერთაშორისო საარბიტრაჟო დავა Frontera-ს წინააღმდეგ, რამაც მნიშვნელოვნად შეაფერხა კომპანიის საქმიანობა და გათვალისწინებული ინვესტიციების შემოდინება საქართველოში. მიუხედავად ამისა, კომპანია იმედოვნებს, რომ კვლავაც გააგრძელებს ნავთობისა და გაზის საბადოების ათვისების მრავალმილიარდიანი პროექტის განხორციელებას, რაც საქართველოს მოუტანს ენერგოდამოუკიდებლობას, ხოლო მის მოსახლეობას კი უდიდეს მატერიალურ სიკეთეს.
ახლა კი საპარლამენტო საქმიანობის ეკონომიკური ნაწილი დაუსრულებელი მშენებლობების გასაგრძელებლად ადგილობრივი მოსაკრებლების შესახებ კანონში ცვლილებები იგეგმება. დეპუტატების მერაბ ქვარაიასა და გოგა გულორდავას მიერ მომზადებული კანონპროექტის მიხედვით თუ ობიექტის მშენებლობა დაუსრულებელია, მისი დეველოპერი სპეციალური ანუ ზონალური შეთანხმების გაცემისთვის მოსაკრებლის გადასახადისგან გათავისუფლდება. Როგორც იცით, ეს ინიციატივა პირველად თბილისის მერიამ გააჟღერა. კანონპროექტის დარეგისტრირება პარლამენტის ბიუროს ხდომაზე დღეს იგეგმება. დოკუმენტის დეტალებს BMG მოგვიანებით დაუბრუნდება. პარლამენტი ენერგოეფექტურობისა და შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ კანონპროექტების განხილვას აგრძელებს. დაგეგმილი ცვლილებები საკმაოდ მასშტაბურია და გრძელვადიან პერიოდზეა გათვლილი. რავალდებულებები ექნება საჯარო და კერძო სექტორს იმისთვის, რომ ენერგია დაზოგონ. ეს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ დეპუტატებს პირველი მოსმენით გააცნო. მე აქვე შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ კანონპროექტების განხილვის გაჭიანურების გამო საქართველოს მთავრობამ ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობისგან, რომლის წევრიც არის ჩვენი ქვეყანა, შენიშვნა მიიღო, რადგან დედლაინები დაირღვა. რა საკითხებზე გაამახვილა დღეს კომიტეტის ხდომაზე ყურადღება დავით თვალაბეიშვილმა, ამას პარლამენტიდან ელენა გოგბერაშვილი მოგვიყვება. ელენა, მოგესალმებით, გისმენთ. დათო, დღეს დავით თვალაბეიშვილმა ისაუბრა ენერგოეფექტურობის შესახებ კანონში და ასევე შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ კანონში განსახორციელებელ ცვლილებებზე, თუმცა დღეს არ წარმოუდგენია თვალაბეიშვილის კონკრეტული სამოქმედო გეგმა თუ რა მაჩვენებლებს უნდა მიაღწიოს ქვეყანა მას შემდეგ, რაც კანონი შევა ძალაში და სწორედ ამ მიმართულებით დაიმსახურა შენიშვნა კომიტეტის მხრიდან. როგორც უკვე აღნიშნე, კანონი საკმაოდ მასშტაბურ მოთხოვნებს აყენებს, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორის მისამართით, კონკრეტულად საწარმოების შემთხვევაში შემოდის ვალდებულება მათ ჩაატარონ ენერგოაუდიტი და ასევე ჰყავდეთ სპეციალურად მენეჯმენტი, რომელიც იზრუნებს აღნიშნული საწარმოების ენერგოეფექტიანობის მაჩვენებელთან დაახლოების მიმართულებით. ასევე საჯარო დაწესებულებები ვალდებული იქნებიან გაატარონ სპეციალური ღონისძიებები და აღნიშნული პროცესი უკვე დაიწყება მომავალი წლიდან. დღეს კონკრეტული მაჩვენებლების შესახებ, როგორც უკვე გითხარით, არ უსაუბრია თვალაბეიშვილს თუ რა მაჩვენებელს უნდა მიაღწიოს ქვეყანამ ამ კანონის ამოქმედების შემდეგ, თუმცა მან ისაუბრა კონკრეტულ რიცხვებზე, რაც არის წინასწარი გათვლები გაკეთებული და ეს არ არის ზუსტი მაჩვენებლები, რასაც ქვეყანა მიაღწევს 2023 წლიდან, მას შემდეგ, რაც უშუალოდ გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილების ვალდებულება წარმოშობათ როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორს. ღონისძიებების შედეგად კლიმატური ზონების მიხედვით სამ კლიმატურ ზონად არის დაყოფილი ქვეყანა. გამოიწვევს პირველ ზონაში გამოიწვევს მშენებლობის, ასე ვთქვათ, გაძვირებას. მაგალითად, პირველი ზონისთვის იქნება ეს გაძვირება იქნება 5.7%-ით, კლიმატური მეორე ზონისთვის მშენებლობის გაძვირება ჩვენი შეფასებით იქნება 7.4%, ხოლო მესამე ზონისთვის, ანუ მაღალმთიანი ზონისთვის დაახლოებით 9.5%. უკუგება იმ თანხების, რომელიც იქნება განხორციელებული მშენებლობაში, ყველაზე სწრაფად მოხდება მესამე კლიმატურ ზონაში 4.5 წელიწადში, მეორე კლიმატურ ზონაში იქნება დაახლოებით 6 წელიწადზე უფრო ნაკლებ პერიოდში, ხოლო პირველ კლიმატურ ზონაში 7.5%. ჩვენი გათვლებით და სამოქმედო გეგმის მიხედვით, მომავალ 6 წლის განმავლობაში შესაძლებელი არის 14%-ით შემცირება ენერგიის მოხმარება ჩვეულებრივ სიტუაციასთან business as usual-თან შედარებით. ცვლილებები ეხება მათაც, ვინც აპირებს ბინის გაქირავებას ან გაყიდვას. კანონის მიხედვით ამ პირებს მოუწევთ სპეციალური სერტიფიკატის აღება, რომელიც გამქირავებელს ან მყიდველს მიაწვდის ინფორმაციას წლის განმავლობაში აღნიშნული საცხოვრებელი ფართის ენერგო მოხმარების შესახებ. მესაკუთრე ვალდებული იქნება დამოუკიდებელ ექსპერტთან დადებული ხელშეკრულების საფუძველზე, რომ უზრუნველყოს ახალი შენობების ენერგოეფექტიანობის შეფასება, ხოლო არსებული შენობის შემთხვევაში აღნიშნული ვალდებულება წარმოიშობა მხოლოდ მისი გაყიდვის ან გაქირავებისას. შენობის ან შენობის ნაწილის გაყიდვის ან გაქირავების შემთხვევაში მყიდველს ან დამქირავებელს და მოიჯარეს გადასცეს
შენობის ენერგოეფექტიანობის სერტიფიკატი. კანონპროექტის თანახმად სამშენებლო სექტორში შემოდის ახალი ცნება, თითქმის ნულოვანი ენერგიამოხმარების შენობა. ეს არის ის შენობა, რომელსაც გააჩნია ძალიან მაღალი ენერგოეფექტიანობა. თავარი შენიშვნა დღეს კომიტეტის ფორმატში, რაც გამოითქვა, ეს არის სამოქმედო გეგმა, რაც აპირებს ეკონომიკის სამინისტროში შექმნილი სპეციალური დეპარტამენტი აღნიშნული კანონის აღსრულების მიმართულებით თუ რა მანჩვენებლებს უნდა მიაღწიოს ქვეყანამ. გარდა ამისა, თავარი შენიშვნა და კითხვა შეეხებოდა იმას, ხომ არ არის შესაძლებელი კანონის ამოქმედების ვადების გადმოწევა, როგორც ცნობილია, გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ როგორც საჯარო, ასევე კერძო პირებს 2023 წლის ივნისიდან, ხოლო გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილება კი შემოდის 2029 წლიდან. თავარი შენიშვნა სწორად რჩება მათთვის არის, რომ პირველი მოსმენის დროს ძალიან მკაფიოდ იქნას წარმოდგენილი ის სარგებელი, რომელსაც ადამიანები, ვინც ჩაერთვება ამ პროცესში, კანონმდებლობიდან გამომდინარე, ის ხარჯები, რომელიც გაწეული იქნება, საბოლოო ჯამში დანაზოგებთან მიმართებაში იქნება ადეკვატური. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის პროცესები, რომელთაც ინსპექტირება მოხდება, ენერგოეფექტურობასთან დაკავშირებით პროცესი იყოს ძალიან მკაფიოდ გაწერილი. ქონდა კითხვის ნიშნები, ჩემი მოსაზრებით, როგორც დარგობრივი, ასე ვთქვათ, გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის პოზიცია იყო, რომ უფრო მეტად ადრე უნდა დაიწყოს აღნიშნული კანონპროექტის ამოქმედება, რა თქმა უნდა, მესმის, რომ ფიზიკურ პირებს, ასევე კერძო სექტორს სჭირდება გარკვეული პერიოდი და ეს პერიოდი აუცილებლად უნდა მივცეთ მათ მოსამზადებლად, თუმცა ასევე სხვადასხვა წამახალისებელი და საგრანტო თუ სასესხო პროგრამების დახმარებით, რაც შეიძლება ქვეყანა დროულად უნდა გადავიდეს ენერგოეფექტურობის ახალ პრინციპებზე. დღევანდელ განხილვას დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში რამდენიმე დეპუტატი ესწრებოდა, დღევანდელმა შეხვედრამ ჩაიარა ისე, რომ აღნიშნულ მოსმენას არ დასწრებია არც კერძო სექტორის წარმომადგენლები და არც არასამთავრობო სექტორიდან. ელენე, მადლობა ინფორმაციისთვის. პარლამენტი და პირდაპირ ეთერში ელენო გოგბერაშვილი საუბრობდა. ასეთი იყო მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური სიახლეები ამ დროისთვის. დარჩით TV პირველზე დიანა ტრაპაიძე ემზადება თქვენთან შესახვედრად. საქმის კურსი კი პირდაპირ ეთერში 17 საათსა და 45 წუთზე დაბრუნდება ნახვამდის. Teliquira. Ulimito მობილური ინტერნეტი მაგთისგან 5 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით My Magti ან კოდით PIPKI 157 დიეზი OK. Golf-ში პრიზების სცენა. მხოლოდ Golf